მოგესალმებით, კოლეგებო. Quorum-ი გვაქვს, შეგვიძლია გავხსნათ თავდაცვისა და უსაფრთხოების კომიტეტის ხდომა. დღის ეს რიგით გათვალისწინებული გვაქვს ერთი საკითხი, ეს არის საქართველოს პარლამენტის წევრების საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი კანონის პროექტი დაზვერვის სააგენტოს შესახებ. გთხოვთ დავამტკიცოთ დღის ეს რიგი. მადლობა. მომხსენებელი გახლავართ მე, პირველი მოსმენით დაჩქარებული წესით წარმოგიდგენთ აღნიშნულ კანონ პროექტს და ვთხოვ ბატონ თენგის რომ გაუცხოს სხდომას. დიახ. გთხოვთ ბატონ ალექსანდრე. მიკროფონი. მოკლედ მოგახსენებთ კანონ პროექტის არსს, მოგეხსენებათ რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში სტრუქტურულ ერთეულში შევიდა საგარეო დაზვერვის დეპარტამენტი და აქედან გამომდინარე გარკვეული ცვლილებებია საჭირო. მისასალმებელია ის, რომ გარკვეული დერეგირება ხდება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მიერ საგარეო დაზვერვის სააგენტოს მიმართულებით და სწორედ ამ ცვლილებებზე გვექნება ჩვენ საუბარი. ეს არის კანონ პროექტის ძირითადი არსი, კონკრეტულად კი ამ შემთხვევაში თანამდებობაზე სააგენტოს უფრო შეუძლია რომ თანამდებობაზე დანიშნოს და თანამდებობიდან გაანთავისუფლოს სააგენტოს მოსამსახურეები, ასევე ეროვნული სადაზვერვო პროგრამიდან სადაზვერვო საქმიანობასთან დაკავშირებულ ამოცანებთან და პრიორიტეტებიდან გამომდინარე შეიმუშაოს და დაამტკიცოს სადაზვერვო დავალებები. დადგენილი წესით გარკვეული წახალისებები წარადგინოს, როგორც წახალისება, ისე დისციპლინარული პასუხისმგებლობა, ასევე სააგენტოს მოსამსახურეებს ანიჭებს მორიგ სპეციალურ წოდებას პოლკოვნიკის ჩათვლით და ასევე ქმნის კომისიებსა და სამუშაო ჯგუფებს. აღნიშნული ცვლილება, როგორც გითხარით, განპირობებულია ამ ორი სამსახურის შერწყმიდან გამომდინარე. აგრეთვე სააგენტოს უფროს შეუძლია ნაცვლად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსისა დაამტკიცოს სამუშაო საქმიანობაში მისაღებ პირთა სპეციალური მომზადების კურსები. სუსის უფროს კერძოდ შეუძლია მოახდინოს საკუთარი უფლებების დელეგირება სააგენტოს უფროსის მიერ განსაზღვრულ ფარგლებში. პროექტით ასევე იცვლება სადაზვერვო ოპერატიული ან სადაზვერვო ანალიტიკური ფუნქციის შემსრულებელ ქვედანაყოფებში სამმართველოს უფროსის ან უფრო მაღალ თანამდებობაზე დანიშვნის პროცედურა. აქ ერთი აღსანიშნავია, რომ ამ დანიშვნის პროცედურასთან დაკავშირებით აქამდე განსაზღვრული იყო 2 წელი და აღნიშნული კანონ პროექტის ეს შეიძლება აღნიშნული კანონ პროექტით უკვე 1 წელი იქნება საკმარისი. ოღონდ ამ შემთხვევაში პრიორიტეტი მიენიჭება იმ თანამშრომლებს, რომლებიც უკვე თვითონ სისტემაში მუშაობენ. ასევე ეს ეხება დიპლომატიურ წარმომადგენლობაში შესაბამით პოზიციებზე მისავლელ პირთა სამუშაო გამოცდილებას, იქაც 2 წლიდან იცვლება 1 წლამდე. ძირითადად ეს არის ამ კანონისში ცვლილებები, ასევე იწვევს ცვლილებას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შესახებ კანონში, კერძოდ 39 მუხლის მე-7 პუნქტში არის მხოლოდ ერთი დამატება. თუ კითხვები გაქვთ, თუ გაქვთ შეკითხვები, შენიშვნები, გთხოვთ. კითხვა მაქვს, პირველი რატომ არის ეს დაჩქარებული წესით, რატომ? და მეორე, მე არ ვიცი რატო ჩაითვალა, რომ 1 წლის გამოცდილება ხო, აი რატო შევამცირეთ, იმიტომ რომ ასეთ მნიშვნელოვან თემაზეა საუბარი, ანუ არის გულისხმობა უწყვეტად იქ, ანუ ოდესმე იქ თუ უმუშავია ამ სტრუქტურაში, ეს გულისხმობა, ხო? არა მხოლოდ აი ბოლო წლების განმავლობაში, ანუ ზოგადად თუ გამოცდილება, ხო? ამ სტრუქტურაში მუშაობას. და ერთიც რაც სიმართლე გითხრათ, აი გამოსაცდელი ვადით, ეს არის ახლა ვეგეტყვით მე-11 მუხლის მე-4 სააგენტოში სამუშაოდ მიღებული პირი თანამდებობაზე შეიძლება დაინიშნოს გამოსაცდელი ვადით. კი, ეხლა მოგახსენებთ, რატომ დაჩქარებული წესი. დაჩქარებული წესი იმიტომ არის, რომ აქ არა მარტო შერწყმაზეა საუბარი, აქ არის კონკრეტული საკითხების გადაწყვეტა, რაც ეხება ფინანსებს,
საფინანსო სექტორს, სამართლებრივ საკითხებს, ასევე დაზვერვის სააგენტოში ძალიან დიდი სამსახურია და ეს დელეგირება ვიდრე სამსახურის უფროსამდე ავა, იქ არის აგრეთვე წარმომადგენლობები და ამასთან დაკავშირებით ბიუროკრატია იყო შედარებით უფრო და ამიტომ უფრო მოქნილი რო იყო სტრუქტურულად ეს საქმე უწყებო დაწესებულება, ამასთან დაკავშირებით სწორედ აი ამ ოპერატიულობიდან გამომდინარე არის დაჩქარებული წესით. რაც ეხება თუ რატომ შემცირდა რა, შემცირდა, იმიტომ რომ ეს ძირითადად კეთდება კადრების მოზიდვის მიზნით. იმ შემთხვევაში ახლა თუ აქამდე ხო 2 წელი იყო, ეს მოთხოვნა დაიწია, იმიტომ რომ შეიძლებოდა ყოფილიყო ადამიანი, რომელიც სრულად აკმაყოფილებდა თუნდაც იმ უნარჩვევებსა და მოთხოვნებს, რომელიც სადაზვერვო საქმიანობისთვის მიზანს ემსახურება, მაგრამ რო რაღაცა ეს 2 წელი ბევრისთვის იყო ეს პრაქტიკა მაჩვენა და სწორედ აქედან გამომდინარეა და აქედან გამომდინარე მიიღეს გადაწყვეტილება, ხოლო იმ შემთხვევაში ახლა თუ გინდა 2 წელი კონდეს და გინდა 1 წელი თუ მისაღები არ იქნება კანდიდატი, მაინც უარს ეტყვი. ესეც ამ კუთხით რაღაცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ წინ გადადგმული ნაბიჯია. ნახოთ პრაქტიკაში რა იქნება, თუ ეს იქნება რაიმე შემახერხებელი ფაქტორი, მე ისევ მოგმართავ თხოვნით და ავწიოთ 3 წლამდე. ამ სპეციფიკა არის ესეთი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დიდი ხნის დაკვირვება. კი, ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ სანამ მისაღები კანდიდატი მივა, მანამდე ის ისედაც გადის ძალიან ბევრ შემოწმებას. აი გამოსაცდელ ვადაზე გეტყვით, თუმცა ეს სპეციფიკა არ ვიცი, ახლა ვერავი არასდროს ყოფილი ვარ, მაგრამ სასამართლო ხელისუფლებასთან დაკავშირებით, როდესაც პირველად გადმოვიღეთ მოსამართლებისთვის გამოსაცდელი ვადა, გადმოვიღეთ გერმანელებისგან. და გერმანელებს ვკითხეთ, რა შეგვჭირდებათ ეს გამოსაცდელი ვადა. მათ თქვეს ასეთ რამე, შეიძლება იყოს უნიკალური იურისტი. ძალიან სერიოზული იურისტი, მაგარი განსწავლული, ყველანაირი გამოცდა ჩააბაროს ყველაზე უკეთესად, მაგრამ მოსამართლის მუშაობის სპეციფიკა ისეთია, რომ შეიძლება ან ნერვების მოტოქვა არ შეეძლოს, ან რაღაცების გამოვლინება არ შეეძლოს, ანუ უნარჩვევები ვერ გამოავლინოს და ამ 3 წლის განმავლობაში არა მარტო მის კომპეტენტურობას აკვირდებიან გერმანელები, არამედ აკვირდებიან რა ტიპის უნარჩვევებია, გამოდგება თუ არა ის ამ ხელობისათვის. და ამით ამართლებდნენ ამას. აქაც დარწმუნებული ვარ, რომ დაახლოებით ასეთი შეიძლება იყოს რა. მე მესმის, უბრალოდ გამოსაცდელი ვადა არის ის, როცა შენ იცი, რომ გაკვირდებიან და მაშინ განსაკუთრებით აკონტროლებ საკუთარ თავს. მაგრამ როდესაც გამოსაცდელი ვადა ამას გულისხმობს. შენ იცი, შენც მანაც იცის, ვინც არის გამოსაცდელი ვადის ქვეშ, ყველა ყოფილი ვართ რაღაც სამსახურის უფროსი და ამიტომ ვიცით ეგ როგორ მუშაობს. ყველანაირი მოქმედებები არსებობს, ხადია. მე ამიტომ ვფიქრობდი, რომ აი ეს 1 წლის გამოცდილების შემცირება შეუძლია საქმეში ჩვეულებრივ, როცა არის ყოველდღიურ საქმეში დააკვირდე ადამიანს და უფრო მეტი შესაძლებლობა გაქვს მისი უნარჩვევები გამოცადო. ეს ჩემი მოსაზრებაა. ბატონო სოფო, ეს გამოსაცდელი ვადა ჩვენ ისენო წარმოვიდგენთ, რომ მაინც და მაინც ის სამსახური უყურებს ამას. გამოსაცდელი ვადა თვითონ კანდიდატისთვისაც აუცილებელია. ძალიან ბევრი არის პრაქტიკაში, რომ როდესაც იწყებენ სამსახურს, მათ წარმოუდგენია ცოტა სხვა წარმოუდგენებით არიან, მაგრამ რეალურად როცა დაიწყებენ თავის საქმიანობას, ძალიან ბევრი ადამიანისთვის ის უკვე აღარ ხდება მისაღები და თვითონაც იღებს გარკვეულ გადაწყვეტილებას. ეს არა მარტო ამ სამსახურშია მოგეხსენებათ გამოსაცდელი ვადა, არის ძალიან ბევრ სამსახურებში. მადლობა. ამოწურეთ, კითხვები არის? ან შეფასებებია ჩემი მოსაზრებები? მაშინ გადმოგცემთ უკან სიტყვას დასახურად. მადლობა კოლეგებო, მაშინ კენჭი უყაროთ აღნიშნულ საკითხს, ვინ არის მომხრე? მადლობა. ეცაში. მადლობა. კომიტეტის ხმა დასრულებულია. მადლობა. ჩვენ ასევე გვექნება ხვალ 2 კომიტეტი, ვინაიდან დაჩქარებულია დღეს პლენარულ სესიაზე ამ კანონთან დაკავშირებით, კი პლენარულ სესიაზე გვექნება ჩვენ პირველი მოსვენით დღეს და ხვალ 2 სხდომა დაგჭირდება, რომ გავმართოთ. მადლობა.